Ნამდვილად მოვედით შოულდებრებს სამუშაოს გაფივით, ებიცხეთ დასუფთავება შენობის, შეგნო ყავდა ხუთი პიროვნება მუშა შენობაში. დანარჩენები მუშაობდნენ ეზოში კეთილმოწყობაზე. Სადღაც 11-ის ნახევრისვე მომზადა ხარაგაულის გამგებელი, რომელსაც ახლა 4-5 უცხო პიროვნება. Მე მათ არ ვიცი. აქ მცხოვრებები არ არის პიროვნება. შამოვიდა შენობაში. Ne binaya da ne şuna baş olma çabuk var ya bir bak biz bolos da asıl bak kışık bulur bas da vade biz kışın da çabuk var. Sami biz losu ne de bunu biz sami biz losu. Biz ekonomik iş. Ekonomik iş sami biz losu. Çünkü şeytan biz bak. Anlat kabul ol şuna bak damta vur buluyor da şabar ötesin ama sürü. Ne bu ne bak para var biz damga var lo es muşevi dayı bana garet. Ne es mutfağın şen muşevi çok ama sürü kon şuna bir de garet. Ama ne için? იმათვა რომელი არაბების ღია იყო ის გასაღებები გამეიყოს გარობებში ჩვენ გამოვიდით გარეთ და გარეთ დანარჩენები გარეთ გამოვიდნენ და ის მუშაობდა მუშები გარეთ ყველა სუტრას რო გამოსულიყო და ღობის გარეთ დაგადეს შიშკარი და დამში ჩვენ ღობის გარეთ და ისინი არიან შიგნით და ფათი აგერა ლეხი შიგნით გამგებელი შიგნით არის არა გამგებელი წები და დარჩენის ხალხი შიგნით ის 4 ადამიანი ვინ ხო შიგნი რამდენია გარგად მე რამდენი დარჩენა რა მაინტერესებს რატო რა არგუმენტი მოგიყვანეს? არ ვიცი. არაფერი არ უთქვა. ხარაგაულის გამგებლის კითხვა. და თქვა ხო სახელმწიფოს მიერ დაქირავებული მუშები? არა, ჩვენ ასოციაცია ატომაც. ანუ ეს დაგავალათ ეკონომიკის სამინისტრომ ამის აშენება. აბა რა? ეს არის ფორმული საფორმალურ ფორმულს კეთდება. იყო წერილი შემოსული. მინერ წერილი ნახე და დაიღო. განდაცვის სამინისტროდან. 2008 წელს და გთხოვდნენ რომ ამ მონაკვეთზე ხაშურის ზესტაფონის გზის მონაკვეთზე აშენებულიყო გადაუდებელი სამედიცინო დახმარების კლინიკა. ჩვენ გაუგზავნეთ ასევე მივეცით თანხმობა თქვენის რომელ ორგანიზაციას? ასოციაცია ატურ. გამგეობის თავმჯდომარის სახელზე იყო შემოსული წერილი. გამგეობის თავმჯდომარემ მიცა წერილობითი თანხმობა. ტექნიკა არის შედანილი, არის შედანილი ში დავეჯი. ესენი კიდე აპირებენ რომ დაეფინანსებინათ იმ ექიმების ხელფასზე ყველაფერი, რომ ვიდეო კამერები დაგანაწილებს შენობაში. ასეთი დარჩენილი იყო მარტო სამედიცინო კამერა ჩართული. ჩართულია მე ასების საქარიან ის ბიჭი საძავია სახელმწიფოს მე ვარ სახელმწიფოს კი არა რაკია ჩემო ხალხო გააკეთე ეგ და არის ჩაკეტილი არის ეს კარები იწერს ახლა ნაცის ოთა იწერს იწერს ო და იმ სამობება ჩის ხაბის კამერები არის მარტო ეგ საარჩევნო წლის მოახლოებასთან დაკავშირებით პრეზიდენტმა საერთაშორისო სტანდარტების მქონე სამედიცინო ცენტრების გახსნა დაიწყო. როგორც მიხეილ სააკაშვილი აცხადებს, ძალიან ხშირად უცხოელებს განსაკუთრებით უყურებთ, იმიტომ რომ მე ვიცი ახლა ჩვენ ევროკავშირის წევრი ქვეყნები, მაგალითად აღმოსავლეთ ევროპიდან ხო თითქოს უკვე ბევრად მეტი ცხოვრების დონე აქვს და ეძებენ 2 და 3 და 4 საავადმყოფოს გასაკეთებლად ფულს გამწარებული და მუდმივი პრობლემაა. აუცებს საქართველოს შედება 150 და ყველანი არის ძალიან გაუგრებული რა რესურსების ხარჯზე აშენებს ჯერ არახარ დიდი ქვეყანა ეს ინვესტიციები და ეს შენებლო მიმდინარეობს თავარი რესურსი ჩვენი არის რომ საქართველოში არ არის კორუფცია და ეს არის ისეთი რაღაცა რასაც ძალიან უნდა გაუხსნათ იმიტომ რომ ან თავრობა უსაკეთებს ან აშენებს ასეთ სამყარო ან ვიღაცები ჯიბეებს ისკელებენ ან გზები და სკოლები კეთდება ან ვიღაცა თავის მუცელს უნდას ან ვიღაცა ხალხისთვის აკეთებს რაღაცა აი ეს არის ალტერნატივა. ეხლა წარმოიდგინეთ რა ხდება, ანუ სქემა არის ესე. ხელისუფლება და ხელისუფალი თავად ავალებს სადაზღვო კომპანიებს ააშენონ მათ რეგიონებში საავადმყოფოები და ისინი ვალდებული არიან ააშენონ გარკვეული კონტრაქტის საფუძველზე რითაც ისინი იღებენ უკვე ვალდებულებას, მაგალითად რომელიღაც სადაზღვო კომპანია რომელიმე რეგიონში ააშენებს 15 საწოლიან საავადმყოფოს 30-იანს მეც თუ ნაკლებს. იმაზე აღარ ფიქრობენ.
კვალიფიციური სპეციალისტების მომზადება, თქვათ ახლა რაღაც ინფრასტრუქტურულად შეიძლება მოგეწონოს კიდევა ზოგიერთ მაგდანში ყოფილა, ზოგიერთში ვაპირებ შესვლას და შეიძლება მოგეწონოს კიდევას და უფრო ახალი მოდერნიზირებული იყოს. Მაგრამ ინფრასტრუქტურის უკანაცო არაფერი არ დგას და ისიც რომ საკმაოდ ესეთი მხიფია, ეს არის ძალიან ცუდი, ეს არის პრობლემა. Საკაშვილი გამოდის და ამბობს, რომ ჩვენ სახელმწიფო ეს დავაკეთებთ. მარტო ლენტის გაჭრა მეფიქრობ არ არის ზრუნვა და მარტო ლენტის გაჭრით არ უნდა შემოიფარგლებოდეს რეფორმა. Და საკაშვილი სწორედ ამით შემოიფარგლებოდა. Მე მარტო მაინც გადაუხადოს იმ ხალხს, ხო? მე დარწმუნებული ვარ, არც ერთ სადაზღვევს, რომ შეიძლება ზოგიერთ მაგას კი, მაგრამ ძირითადად არც ერთ სადაზღვევს არ უნდა და არ სულდა რაღაცა სამართლებრივი მშენებლობა და თავის თავზე რო აეღო და მიება ეს პასუხისგებლობა, გარდა იმ პასუხისგებლობისა, რომელიც ისედაც აქვს. Ну, ყველა ერთად მოინდობა, ესე, აი, 100-150 სამართლებრივი გაიძახია. ეს სისტემურობა ჭირდება საერთოდ ქვეყანას 100-150? იქნება 200 ჭირდება, ანუ 85. ამის გათვლები როდისმე მოხდა რა? ამიტომ ჩვენ ამასთან დაკავშირებით გვაქვს ყოველთვის პრობლემა, როდესაც მართლობ ეკამათებით, მაგრამ პასუხს ვერ გებულობთ. ბოლო პერიოდში მიხეილ სააკაშვილმა საქართველოში რამდენიმე ათეული საავადმყოფო გახსნა. Თუმცა რატომღაც არც ერთ საზეიმო გახსნაზე არ უთქვამს, რომ საავადმყოფოებს სახელმწიფო კი არა სადაზღვეო კომპანიები აშენებდნენ, რომლებმაც ერთხელ უკვე გამოწოვეს მოსახლეობას სახსრები. და ტელეიმედის და რუსთავიორის მეშვეობით გვაქვს ისეთი სურათი, რომ ფსიოხარაშო პრეკრასნაი მარკიზა ადამიანი ვერ შედის საავადმყოფოში, პრეისკურატი საკმაოდ მაღალია მინდა გითხრათ. დიდი სადაზღვეო კომპანიები ჯანდაცვის სფეროში მონოპოლურ მდგომარეობას ინარჩუნებენ. თავად ადგენენ წამლის და მომსახურების ფასებს. თავად აწარმოებენ წამლებს და თავად განსაზღვრავენ ფასებს ცალკე დაზღვეულთათვის და ცალკე მათთვის, ვისაც დაზღვევა არ აქვს. მაგრამ ესეც სადაზღვეო კომპანიის ბრალი არ არის ამ კონკრეტულ შემთხვევაში, იმიტომ რომ სადაზღვეო კომპანია კერძოა და მას აქვს იმის უფლება და ვერავინ ვერ შეედავა და მასში 400 ლარი იქნება ოპერაცია 1400 თუ 2400. მას რაც უჯდება, ბუნებრივი იმხელა ფასადებს. სწორედ ამიტომ ამბობთ, რომ თუ კი იქნებოდა ამ შემთხვევაში, გარდა კერძო სამართლებრივისა, ასევე სახელმწიფო პრინციპალური კლინიკა, რომელიც სწორედ ესეთ სოციალურად დაუცველ და ამავე დროს დაუზღვეველ ადამიანებსაც მოემსახურებოდა ამეთანს, არ იქნებოდა. მიუხედავად იმისა, რომ ეხლაც შენდება, თქვა და ძველის რეაბილიტირება ხდება, ეს კარგია, ამაში ცუდი არაფერი არ არის, მაგრამ ამაზე დაფუძნებული სახელმწიფო პოლიტიკა ნამდვილად არ უნდა იყოს. სიღარიბის ზღვარს ქვემოთ ყოფი მოსახლეობის ჯანმრთელობის დაზღვევის მონიტორინგის შედეგები. Welfare Foundation 2010 წელი. კითხვაზე: აიღეთ თუ არა სადაზღვეო ვაუჩერი? რესპონდენტთა 36% პასუხობს არა და ვაუჩერის არ ქონის ძირითად მიზეზად ასახელებს, რომ ვაუჩერის შესახებ არაფერი სმენია. ხოლო კითხვაზე: გაქვთ თუ არა ჯანმრთელობის დაზღვევის პოლისი? რესპონდენტთა მხოლოდ 8% პასუხობს არა. ამ ორ კითხვას შორის განსხვავების შესაძლო მიზეზი შეიძლება იყოს ბენეფიციართა ინფორმირების დაბალი დონე ან და დარღვევები პოლისის გაცემის დროს. ნამდვილად მოუხსნელი მე. ა დაზღვევა და დაზღვევა არც იგი არ გასაზრებულობთ. უმწეობის დახმარებას ღებულობთ და ის დახმარება ერთი ქათმის გულიზე. 30 ლარი იმას ღებულობდი. ა ვითომ არაფერი არა, მაგრამ იმ პენსიათა დამატებული გაჭირებულისთვის რაღაცა იყო. და რატომ მოგიხსნეს? რა ვიცი, ჩვენი სახტარი და იგი მოეწონათ. ეს არის ნახევარი საუკუნის წინათ გაკეთებული. მე და ჩემი მეუღლე ფეხზე რომ მიდეკი, სამსახურის ჰქონდა და იმდენი სახარჯავიც არა ბავშვი პატარა ყავდა და იგი და გავაკეთე და ხა დაძონდა და მერდა ჩვენსავით, მაგრამ მეეწონა იმას არ ვიცი. და ვინ იყო დაზღვევის აგენტი? იყო დაზღვევის აგენტი. და საიდან იყო ხო არის? უზურგეთიდან. და რომელი კომპანია იყო? Alfa. Alfa? არა, ამის სოციალური. სოციალური. სოციალური და აგენტების აგენტი ვარო მე. მე აგენტების აგენტი ვარ. და ჩემს მაგა, მე აგენტების აგენტი ვარო და ისე იგი უფროსი, მათ აკონტროლებს. შინაური რამე თუ ყავენ ერთი ხათამი ყავდა გალიაში და დაანახა და ჩემან და ის მე იქ ნახე კომპიუტერში, მანახე გოგოებმა ეს ხათამი ყავდა და ფიქრი. წადი დედამისს მოიკითხე ამბავი, შენ თუ არ მოიკითხე ამბავი, ვინ გვეპატრონება მეთქი და ნახე ერთი ამ აგენტებმა რომ იარა და იარა რა შედეგია. მივიდა, წევიდა და მოვიდა და აღმოჩნდა მოწმენილი არაფერი დედა მოგიხსნესო იგიო კომპიუტერში ჩვენი ქათამი მაჩვენეს.
რაი ხათები 10 ხათამი რომ ყავდეს რაცა 1 ხათამი როგორ შეიძლება მაგის რაღაცა გამოკითხულ რესპონდენტთა 39% აღნიშნავს, რომ სადაზღვეო პოლისიც შესაძლებელია საჭირო სამედიცინო მომსახურების მიღება. 51% მიაჩნია, რომ პოლისი ნაწილობრივ ფარავს სამედიცინო დახმარების ხარჯებს და შესაბამისად 9% აღნიშნავს, რომ ამ ბარათით შეუძლებელია მიიღოს ის სამედიცინო სერვისები, რომელიც მისი ჯანმრთელობისთვის არის აუცილებელი. ასევე კითხვაზე, მედიკამენტების ღირებულებიდან რას ფარავს სადაზღვეო პოლისი? გამოკითხულთა მხოლოდ 40% აღნიშნავს, რომ ნაწილობრივ ფარავს მედიკამენტების ხარჯებს, ხოლო ბენეფიციართა 59% თვლის, რომ უფასო წამლების შეძენა შეუძლებელია. პოლისი კი მა. და მაინც ხახა წამლებში გადაიჭრა. მაინც 10 დღისას ატაბლეტში და იმაში გადმიხადი მე ახლა 50 მანეთი. და ყოფნით ეს თქვენ შემოსავალი რა? რა მსამაგ შემოსავალი, ასფეს შემოგარაფელიო. აბა დაზღვა მხოლოდ იტალიკინებს დაზღვა მარტო ვარ მე სახლში არავინ ამყავს ასპანციელი არ და მომცენ დაზღვა და რა შედის ამ დაზღვაში რა შეიძლება აღერ პოლში მომცენ და გამიკეთენ ოპერაციულ პროცესს რა თქმა უნდა მარა წამლებში დახმარებ წამლებში დახამიძის მე ახლა კიდე და ეს რამე ხანში გეყოფათ რამდენი ხანი გეყოფათ 10 დღე 10 დღის შემდეგ კიდე აღარ დახმარებ ერთი წლის მანძილზე უნავშვა და ეწამდები რესპონდენტთა 70% აღნიშნავს, რომ ბოლო ერთი თვის განმავლობაში სამედიცინო მომსახურების ხარისხისა და ხელმისაწვდომობის მხრივ არაფერი შეცვლილა. 22% აღნიშნავს, რომ ამ კუთხით სიტუაცია გაუმჯობესდა. 8% კი გამოთმობს უკმაყოფილებას და აღნიშნავს სამედიცინო მომსახურების ხარისხისა და ხელმისაწვდომობის გაუარესებას. ამგვარად, რესპონდენტთა 55% სადაზღვეო კომპანია თავად არაურჩევია. ისინი გაანაწილეს, თუმცა მხოლოდ 14% ამბობს, რომ ისურვებდა სადაზღვეო კომპანიის გამოცვლას. პროგრამის ბენეფიციარები ზოგადად ინფორმირებულები არიან, თუ რა შეღავათებს ითვალისწინებს სადაზღვეო პოლისი, თუმცა 22% აღნიშნავს, რომ განმარტების მიუხედავად მათთვის მაინც ბუნდოვანია სადაზღვეო პაკეტის პირობები. დაბალია რესპონდენტთა ინფორმირებულობა სადაზღვეო კომპანიის ან პროვაიდერის მხრიდან სამართლებრივი დამრღვევების შემთხვევაში გასაჩივრების მექანიზმების შესახებ. კვლევა მაჩვენა, რომ 219 გამოკითხულ რესპონდენტთა ოჯახების 71% აქვს რეგულარული დანახარჯები მედიკამენტებზე. საშუალო დანახარჯი მედიკამენტებზე ყოველთვიურად შეადგენს 35 ლარს. რაოდენობრივი ანალიზით, ოჯახის საერთო დანახარჯებში სამედიცინო მომსახურებასა და მედიკამენტებზე გაწეული დანახარჯების წილი მაღალია, რაც აღემატება ეგრეთ წოდებულ კატასტროფული სამედიცინო ხარჯების ზღვარს და საშუალო 19% შეადგენს. იმ ქვეყანაში, სადაც 2008-2010 წლების განმავლობაში ვითომაც პოლისების ხიდვის თვალსაჩინო ესეც 140 მილიონი ლარი გაიხარჯა და ბენეფიციარები მარტო 150 მილიონი ლარი მივიდა ეს არ არის სწორი ეს მე მაძლევს იმის ლეგიტიმურ საფუძველს რომ ეჩუშებინას უკვაკ საქმე ელიტურ პირამიდულ კორუფციასთან დღეისათვის ქვეყანაში არის 16000 საწოლი ერთეული რეფორმით გათვალისწინებულია 7800 რაც 100000 მოსახლეზე შეადგენს 177 საწოლ ერთეულს ხოლო ევროკავშირის ქვეყნებისთვის ეს მაჩვენებელი შეადგენს 611 საწოლ ერთეულს. ჯანდაცვაზე გამოყოფილი თანხა შეადგენს მთელი ბიუჯეტის 2.8%, ხოლო ევროკავშირის ქვეყნებისთვის იგი საშუალოდ შეადგენს 14-15%. სახელმწიფო წილი ჯანდაცვის პროგრამების განხორციელებაში საქართველოში არ აღემატება 30%, როდესაც ევროკავშირის ქვეყნებისთვის იგი შეადგენს 75-80%. ჯანდაცვის სისტემის მწირი დაფინანსების ერთ-ერთი თვალსაჩინო მაგალითია ხელისუფლების მიერ გაპიარებული უმწეოთა დახმარების სამედიცინო პროგრამა. მსოფლიო ბანკის მონაცემებით საქართველოში უწეოდ ითვლება მოსახლეობის 25.3%. ეს კი შეადგენს 1.1 მილიონზე მეტ ადამიანს. აღნიშნული პროგრამა ხორციელდება 700000 ბენეფიციარზე. მაშასადამე 400000 მოქალაქეზე მეტი ვერ ღებულობს მონაწილეობას ზემოთაღნიშნულ პროგრამაში. ხოლმე საბჭოთავშის ტერიტორიაზე არსად არ იმდენ ყველგან არის ან ძველი სამთხოფები ერთ-ერთი პალატა გარემონტებული მილიარდერების მთავრობისთვის და დანარჩენი ხალხი როგორც ნაგავში იყო ისე ნაგავში ცხოვრობს ხო და ეგ არის ისე რომ მთელი ისე რომ ნიგორსკვიდან ჩამოდის ქალი და შობიარობს ჰოლანდიაში და შვეციაში რომ ინახავს ისე სამთხოფოში და ეხა სხვა ფსიქოლოგია შემოდის თანასწორობა რეგიონებს შორის თანასწორობა რაიონებს შორის თანასწორობა ადამიანებს შორის რომ ადრე მარტო მილიარდერებს და მილიონერებს შეეხო ეხა შეუძლია ყველას